მე შიგნით წავალ. ბარბე რა საკეთებ? ჰა? ბაბოს საწოლზე მოგიიდა ბერე ეგი. სახამო მშვიდობის. ნელა, ვიცი. ერთი წამით. ეხლავი ავანთებ და იცერფეს დავეტაკო. ეხლავი ავანთებ და გავინათებ. ეს ამ საწოლს სამხადეთ წეღან. ჰორიზონტალურ მდგომარეობაში იყო ნინო და დავაფარე. აი ეს. მოსაღამოვდა. გავიდა ერთი კიდევ ერთი დღე. შვენიერი თუ უშვენიერესი თუ დაღლელი თუ დაუღლელი თუ რაც არის მოკლედ გავიდა. ამის წაშლა. მინ უნდა წავიშალო ხოლმე თუ უკვე წავიდე. კი, მართალი ვარ. ამისთვის მჭირდება სანათი, მაგრამ ჯერ ვიდეოს ჩავწერ და მე გავასანათებ. აა, ოიცა, გავთიშო. ოქში. გაიჩი რა. ამით ავანთებ. აი ესე. აა, ოღონდ დავდგა არ ვიცი, აი ესე დავდგა. ხმაც გავუთიშე რომ არაფერი, არაფერი შეგვიშალოს. მაგრამ ესე წითელი რატო არ? დაუმალე. ერთი და სამოთახში რაც არ უნდა ვალაგო, რაც არ უნდა იმე, რატო ის შემოვარდი ქალო? მაინც არის ადგილი, სადაც ვერაფერს ვერ შეჩურთავ და მაინც აი ესედი სუმა აქვს. ხო, რა დნო მეთქვა? ივანეს უთხარის ყველაფერი რომ მოვჩით და სახლის აი ეს რაღაცა მაქვს გაცლილი, სახლის გზას რო დავადეკით. ივანეს უთხარი რომ უთია ეს ცეკვისებიც ერთი გავატანო, რომ ეს თავისუფალით არ მქონდეს. აა, თვითონ გამახსენა უფრო სწორად, რომ ისაო ა დავიწყო თქვენთან ერთად ქტიბოს უბრალოდ აი რაღაცა გავიფუჭი აშკარად და სანამ რაღაცას გამოვდებ და ეს სიმწრით ნაწვალები ფრჩხილების აზრზე მოყვანა მოყვანილი ფრჩხილები სადმე დამრჩა. აჰა, всё. ერთი წუთი. ამას მე ვიზავ თქვენ ვიდეოს ჩატერის შემდეგ. ვუთხარი რომ თვითონ ვითხრა უფრო სწორად რომ თმებზეო რასაშვები და მეთქი გამაწკენდა თმები მეთქი რა საც დავხედე 4-ის რაღაც წუთები იყო, აი ის იყო რომ მარშუტკა უნდა. აი მე როგორ ამტკენია თმა. კი ადა თავი. მარშუტკა უნდა გამოსულიყო. ბალზამი არ გადავილემ და მაგ გამომშრალი აშკარად თმა. არულებ ხომ ხშირად, მაგრამ აიც. აი მე როგორ ძალიან ამქონდა იცი გაჭერილი. ხო და ერთი წუთი. რა შეშვებიო? იონი მითხრა. და რა ვიცი მეთქიაბა? აა მინდოდა ვარკეთილში გასვლა, როგორც დილას თქვი და დამეს არა. დედათ იოანეც არ იყო მომხრე, იმიტომ რომ დროზე უნდა და სახლში ამოსულიყო და დაესვენ. თუ თავი საქმე გქონდა, რა ვიცი კაცო. აი ნახე როგორ დამჭა ბოლოები თეთრის ფონზე. ეხა თუ გესმით წვიმის ხმა, აი იდეალურია დასაძინებლად. გაბართეთ ყველაფერი წადი და წე დაიფინეთ. ხო. ანუ სანამ მე ვარკეთილში გავიდოდი და სანამ შევიდოდი და დავჭდებოდი რაღაცა გახდებოდა 4-ის. ნახევარი. ნუ გაწი გამოწი 1:40 წუთი ხომ და ამ ამბავს. ნახევარი საათი თქვი. გაჩინე როგორი ხელით შემხვდებოდა ადამიანი. სწრაფი თუ როგორი, ანუ როგორ შემაჭრიდა და აა რავი, ან მოვიდოდი თან არა ერთ სიტყვი. ხო და მე გადავწყვიტე. მეთქი ჯერ დაველოდები ლალის თუ ვერ გამონახავს დროს. აა მოკიდე ბარბარეს ხელსა წავალ ვარკეთილში. და ერთად შევიჭრით გოგოები. ხო, კაი გადაწყვეტილება. აჰა, ზუსტადაც. ეხლა მე ფანჯარას დავხურავ, თორე ხალხს ჩხრიალის ხმა. აა კოჭი მოვიტეხე. ხალხს ჩხრიალის ხმაზე უკვე რაღა დაგიმაროთ და მეც მე ჩხრიალება ხოლმე, აი ესე ნერვები მეშლება ხოლმე, ჩხრიალება, ჩხრიალი რომ მისმის. ვიდეოს უნდა უსმინო თუ ჩხრიაც არ ვიცი. ხო და? ესე ჩნდება.
ასე გადავწყვიტეთ წაბოვილ სახლში დავსხედეთ 2:15-4:15-ის გამოყევით 5:00-ზე სახლში ვიყავით. მარშრუტი კი არ მოდიოდა, მოღავდა. რა ვიცი, წიდაზე როგორი შუმახერი შემხვდა, 30 წუთში ვიყავი სამგორში. ეხლა ვიყავი 50 წუთში. იქიდან სახლამდე. თავის გაჩერებიან ყველა ფრიანად. რა და ესე. ეს რა ამბავი ეს წვიმა და რაღაცა. წვიმაც წვიმა. რა ხდება ხალხო გურიაში რა ამბავია. ჩემი ჯვარია, მე ვის მეჯვარიც არ არის. ქარი გათხოვილი, აქაური გოკვა ქრუა. ჩემი ნათლული ის იქიდან არიან და მეთქი რა ხდება, ხომ შვიდობა გაქვთ. და კიო ჩვენი სოფელიო არ დაზარალებულაო, მაგრამ სუფსა დიდდაო და ვიტყვი წალეკაო რა ის რა და ზოგი ოჯახი ძალიან დააზარალაო და ნუ ძალიან ცუდია, ჯერ გამიხარდა რა თქმა უნდა, რომ ნუცას ოჯახი არ იყო და რაღაც, მაგრამ რა მშობა ხალხი ხო იყო და ის ბავშვები არ ვიცი რა ნე მოკლედ აი სტიქია რომელიც არის უკონტროლო წამი წუთი საათი დგომარეობა რა მოლოდნი უნდა გქონდეს არ იცი და წემა კიდე ვნახე რუსთავის კადრები როგორც რამდენიმე დღის წინ იყო თბილისის კადრები არა გვაქვს არ გაგვაჩნია სახელმწიფო საქართველო გვაქვს, მაგრამ საქართველოს არ ყავს ის თავში, რა ვიცი, როგორ აქვია პრეზიდენტი, ეხლა მე ეხლა მაგას არ მოაყოლონ ხალხმა, რომ ისაო. ანუ თავრობის ამბავი, არც ის თავრობა, არც ეს თავრობა, არავინ არ უქნია ღმერთი, აი ღმერთს არ უქნია, რომ იტყვიან, არავინ არ უქნია ხალხისთვის. თბილისში იყო, რომელიც ახლა თბილისია დედაქალაქი რაღაცნაირად ხომ აიც და ფოთლები ჩაცვიდაო, კაცო და გაიჭედაო. ამ სეზონზე რა ფოთლები, რა რაღაც არ უნდა იყოს მზად, ან თბილისი, ან რუსთა, საერთოდ რაღაცა ხომ უნდა იყოს რაღაცისთვის მზად. ცოტა მაინც. ნუ მართალია ვერ გააკონტროლებ და რაღაცა რა იქნება, მაგრამ 3 საათი თუ ზედიზედ გადაბმულად იწვიმა, წაგლეკავს, იმიტომ რომ არა არხი არის, არც ის არის სუფთა, არც ის და ფოთლები გაიჭედაო გეტყვიან. აი მართლა სულ მაგას ვამბობ ხოლმე, არაფერი არ არსებობს. არაფერი დარგი არ არსებობს, არაფერი სპეციალობა არ არსებობს, სადაც რაღაცა ბოლომდე არის წესრიგში. ვინმე ფიქრობს ხალხისთვის, არავინ. მერე ეს ხალხი არიან განერულები, ერთმანეთს აჭამენ. არი ეგრე, არი ეგრე. ეკუთვნის არაკვისთვის თავარია ესროლო სიტყვით, იმიტომ რომ ეგ უფრო ტკენს. ვიდრე მართლა თოფის ტყვია. მეკუთვნის, ან მეკუთვნის ლანძღო, ვიქნიო ეს ენა და რაღაცა არი ეგე არი. ხოდაი ეგე რა. ცუდია. ცუდია. დღეს მინდოდა ჩავსულიყავი რიყეზე. იქ თქვენოთ უბანში, ქვებზე. რა თან მოიპარება? კენჭებზე, წვრილებზე, ძალიან წვრილებზე. ის მაქვს ტილო. აი, რო ვიყიდე, ის ერთი მაქვს კიდე და ძაფით უნდა დამეწყო რაღაცეები, მაგრამ აღმოაჩინე, რომ ძაფის ფერები არა მაქვს და ნუ დავანებე თავი ჯანდაბას და ისევ გადავაკეთე, სხვა რამის გავაკეთებ მეთქი. ხოდა შემცივდა და ვერ წავედი, ხალათით ხარ ჩავიდოდი და ის სამთრის რაღაცები კიდე სულ შელაგებული მაქვს აქ და დამეზარა აბღოტყვა და გამოღება და რაღაცა ეგეთი რომ მეთქი ჩავიცო და წავიდე და რაღაცა გავაკეთოთ. პამიდორიცაც ხო თქვი, ეგეც დამეზარა. ან იცი რა მომცა რა შეგულიან დილაშას ხო უთხარი მეთქი 2 დღე თუ არ ამცალი არ მოიტანო მეთქი არ გაფუჭდეს. არაფერი არ მოგო. მაგრამ თლიანობაში ის ატრიბუტები არა, რა ქვია იმას. რაც უნდა უყო, რა ქვია იმას. ინგრედიენტები არ გვაქვს. დღეს არ გვაქვს. ყვალ მოვატანით, ან მოვიტანთ, რაღაცა იქნება, ბაზარი ქვეყანა არის. მოძრავი გინდა თუ უძრავი. ხოდა.
ავის განარომელ ჩადმე რაღაცა ნაწილი რო ხალ გავაკეთოთ მეთქი და ოკეი ანუ რაც არ უნდა იყოს როგორი პლასმასის პამიდორიც არ უნდა იყოს ორი დღეა დაკრეფილიაო დღეს მეორე დღეაო და ხვალდაზეგაც რო გავაჩეროთ მე რა არ უნდა ჩუქარია ცოდოა გადასაყალელი გახდება ნაჩუქარი როგორ სამი იყიდება გუდა 6ა ჩუქა თუ 4 იყიდა და 6ა ჩუქა 4 ვიყიდე და 6 მაჩუქა რაღაცას ვიზავთ ხო ეს უნდა მოვიწეს რიგო ეს შავები ვერ გავიცალე წეღან სანამ წავიდოდი ლაშან იმ რაღაცა ტილოზე დამისხა ბენზინი სულ შავი მქონდა ხო განახეთ როგორი შავი მქონდა და გავიცალე ბენზინით როგორც შეიძლებოდა რა დონეზე შეიძლება აი ესე ვიცლიდი ბენზინს უნდა მიყვარს ოღონ აი უცბად რომ მოგივერთია სუნთქებით და თორე აი დაშღენთილი ნაჭირი რო გიჭირავდა ისა არა აი ესე ვიცლიდი და არა მაქვს ბოლომდე გაცლი არ ვიცი რამდენად მეტყობა არ ეტყობა აი კანის ზოლები რო ხო თემაში აი რო ვიღაცამ შემოხედოს ვაი შენს ქალობასო და მომაკოკოლავებს ეგრევე ზუსტად მასე მაქვს და ეხლა უნდა აისა ანუ ამას ჩხილებს სად არის ახ არ არის მერთო ჩემ უნდა მაგათაც შემობარდად აბა მავინავს არ არის აი ხო გეუბნე კაციტონია ვარა ეხლა უნდა მეთქვა რომ ავიღებ მეთქი ამ ბამბის დისკებს და მანიკურს მაგით გავიცლი მეთქი მაგრამ აციტონი თამას გავიცლი მე რა აციტონი სად არის აციტონი მე როგორ მე გავწეწო ოდე ხა გავიცლი ანუ არ გამაცალა იმ ბენზინა ბოლომდე მე შევედი გადავსაყნე ჩემი მაჩალყატა აბა მიდი გავიცალე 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 და ვერ გავიცალე ის შავი აი იცი როგორ მქონდა ზერელეთ რომ მოაცალო ზუსტად მასე მქონდა და გამახსენდა ჩემი ისა საპონი მადონას გარო მოვიტანე ჩემ ბიძაშვილთან გრინვეისგან გრინვეისი უფრო სწორად მაგ დროს იცი რა მაქვს ხოლმე საპნები როა პლასტელინს რო გავ ლურჯი ბარფის საპონს ვეძახდით მე და სულ მქონდა ხოლმე ხა რატომღაც აღარ ხო და ისა კარგად აცილდა ეგეთ რაღაცებს. ეხლა ხომ ის გრინვეისა მოვიტანე ცხიმიანი ლაქებისთვის და ეგეთ რაღაცებისთვის, რომ მაზუთია რაღაცებსაც რეცხავს. ოღონდ აი წლობის ჩამჯდა ჭუჭყს და რაღაც, ანუ ლაქას არა ჭუჭყი და ლაქა სხვადასხვა ხო. ეგ არ უნდა მეთქვა. ხო და ის წავისთვის ხათაშორის და რაღაცა 98%-ით გამაცალა. სრულად გამაცალა მეკი ვერ გეტყვი. ეხლა ლაქებისა არის თავის დასაბანად კი არა ისა. ნუ არის ისიც, მაგრამ აი ზოლები რო არა ის ხელის იმისა კანის იმეებში მაინც მაქვს და რაღაცას ვიზავ კიდე გადავიხიხავ ან ფერჩატკს ჩავიცმევ იძეს ხათაშორის მეორე რო აქეთ გავაკეთე წეღან აქ რო ავიბღოტე ფერჩატკები ჩავიცვი იცი როგორები მაქვს აი პარკები ვითრუა ითმის საღებავს რომ მოყვება მინახიათ რომ ეს ჯერ თმარ შემიღები არ ვიცი არა ხო არის შიგრო ის არის აი იმას გავსები მაქვს ოღონდ აი ხელისო კარგები უფრო ეგ გამახსენდა რომ რო შეუხერო რაღაცად გახარ და ლაშამაც მითხრა კაი დროს კი ჩაიცვიო აქეთ ხარ ესეც გავაკეთე არ გაწვიმებულა წამოწინწკლა ანუ ის ჩემი დატესტილი კიდე გაკეთებული არ დაგვიტესტია ლაშაბებ უქრება ნეტაც არ მიდა ჩაბოვიტესო წეღან იყვნენ ასულები მაღლა არა კრიშა კრიშაზე მე დავდივარ მაგრამ აქეთი კიდან გაზომეს ის მოკლედ ეხლა თუ არ ჩამოვიდა წალი ალბათ სანამ სკოლა დაიწყება ნახე სუ მაგასაც გავაკრავთ და ვითომც არაფერი ხო უბრალოდ უნდა ავაკრათ და წარმოიდგინეთ რა დონეზე შეიცვლება სახლის სიერსახე მერე მექნება მოტივაცია რომ რაღაცები მივახატო კიდე უფრო ლამაზად გავაკეთო ერთი იდეა მაქვს რამდენი ხანია კიდევზე რომ ამოდიხარ იქით ახარე მარანი აი სადღაც სადაც აი ისინი მაქვს ხოლმე შრუპავოი და დრელე და მოკლედ აი ყველაფერი იქით აქვს რა აი რომ ამოდიხარ იქ ხო და მან არის გახეთი ანუ ეგ არის მე მოდგმული ისა ოთახია თუ რაც არის რა ეგ მარნის ამბავში ხო და საერთოდ როცა სოფელში ძირთად აშენებულ სახლს და ზოგადად რაღაც სოფელში ეგრე არის ძირთად აშენებულ საძირკვლიან იმას რომ რაღაცას მოადგავ
როგორც არ უნდა მიალესო და მიამაგრო, მაინც კდება. ანუ ის შეერთების. ეგ არის გაფუჭებული, ეგ არის გახეთქილი. კედელი და მთლიან სიგრძეზე. ანუ მორღვეულია ის მარანი სახლიდან. მე რა განახეთ. ხო და მან მინდა ერთი რაღაცა გავაკეთო. ოღონდ მართლა. და ვიცი რომ უკვე დანიშნულება ექნება მაგ ნახეთქს. ძალიან ელემენტარულ რაღაცა უნდა გავაკეთო და უკვე იქნება აკვების. ანუ ეგ მოუხდება რა მაგისთვის მინდა რომ გავაკეთო. ეს არის უნდა მივახატო დიდად თლიან სიგრძეზე აუცილებლად გავაკეთებ და განახევთ. დაბლიდან მაღლამდე ვითომ ეს ნახეთ კი არის გაკერილი ნემსით და ძაფით უნდა მივახატო, უნდა გავლაკო, შემოხვალ, არის გარღვეული ნემსით ძაფი კი აგაყრი, მაგრამ ფლად ბოლომდე შეკერილი არ იქნება. ანუ რაღაცნაირად ხო უნდა ხელოვნების ნიმუშად აქციო ის ბზარი. მაგრამ ისე არ უხდება და. მე რე იტყვი რომ სპეციალურად არისო. ეგ კი არა გარეთაც მინდა კუხნარ სადაც გვაქვს მაგას ხო კედელი გარედან აქვს. ანუ ერთი კედელი გარეთ ქუჩაში აქვს და აი მაგ კედლის დატვირთვა მინდა გარეთ ქუჩაში. და ვიცი რომ ეგ კედელი გახდება მე აქ აი ბავშვები რომ დადიან ხოლმე და კალოჩკების ურათებს გადაიღებენ. ოღონდ ფულს აკლებო. ხო. ოჯახი ხრამი ეკენებს. ეს კარგა მაცლის, მაგრამ ეს არის ზეთოვანი და მე სველი სარფეთკი მჭირდება ამისთვის. ხო და კაია რა, წელსაც რაღაცა გამოდის, რაღაცას უაკეთებთ. თვალე უნდა და რომ ბიძინას მე და ბიძინა წავსულიყავით ქალაქ. კიდე. კიდე კაია ხო მაინც უკეთეს უხერ თორე. ანუ შეუგროვა ნინოს ფული. ნინოს ხო 9 ოქტომბერს აქ დაბადების დღე და ხდება 9 წლის ან ოქროს დაბადების დღე და შეპირებულია papa ოქროს საყურეებს და ტელეფონს. რა თუნდა, მაგრამ მაინც. ხო და წავიდეთო, მაგრამ ხვალ გარდაბანში მივდივარ. ხვალ გარდაბნის ეპარქიაში მოებძანებენ ხატს. გარდაბნის საკათედრო ტაძარში. ხო და მე უნდა მრევლი მიდის, თქვენ როგორ დავიფხონო ზეთიანი ხელებით. და მე უნდა აქ მოაბძანონ ჩვენ საკათედრო ტაძარში კვირამდე და მე მგონი კვირას თუ საღამოს თუ შაბათს დილით ისე უნდა წაბძანონ თუ არ ვწდები კახეთში მე. არ 11-ში ჩატარდება წირვა აქ იოანე ნათლისმცემლის თავის კვეთის დღეა და მე და მინდა წავიდე და მინდა ეს მნიშვნელოვანი რაღაცები აღვბეჭდო ხოლმე. რაღაც ხო თქვი. პასანეების შენახვა. ეს არის 2 და ყველა გავაკეთე 2 კი 3. მეტი აქვს. მეტი მეყოფა. ესეც ესე. შემოქმედებითა თავარ გაჩერებული. ანუ იმ 20 გოგოს შემდეგ არაფერი გამიკეთებია. ნახატებზე ვამბობ. ნინო! მოდი. აჰე, სახში მონაკუნა ყავდეს. მაგრამ ესაც დავიძახებდი, მაგრამ იონის ოთახშია და სანამ ის შემოიბღოტება. მონა. სალფეთკი მინდა ერთი სველი. როგორ იმას დააფარე ხოლმე? ნინო დღეს მე ბანავებინა და დარჩა ბავში აზუნკლული. დადე. არა უშავრა დადე დამჭირდება. დადე. აი მე ზეთ დადგა იმ ზეთიანზე რა. ვაი შენა და წათიხლა ქედა. ნისა ბარბარეს დამიძახე ერთი. დამიძახე 10 ტონი გამახსენ ამ ბამბაზე ხა. ბარი მაგასა წაუკითხო და. იცი ივანეს ოთახში იყო და გარეთ რაც დაიკილა.
ხა მაგაცი ტონთ აი შეხედეთ არ ვიცი რამდენად ჩანს ფჩხილი მაგ შავი აი ის ის რაღაც საწებო მაგ შესული ამით არ მეცლება კანი არ კანიდან არ მეცლება თორე რა ჯანდაბას მუქმანი ქურწავის მე ხა უკვე ძალიან ცოტა კი ბარბარე 10 ტონის ად არის აღარ არის ჰა მამა მამა საერთოდ 10 ტონი მანიკურები უსვია? არა, რაღაც ხავია. მე бенზინით გამაცლევინა. ჩხილები ძლივს გაგრძელებული თუ გაგრძელებული თუ გაზრდილი ჩხილები თვითონ 10 ტონი წაისვა და გან. დადი ხომ იყიდე. ზუმუკუტა. მოდი მეწაკისო. არ მინდა არ ვისმე, ხალო ვიცლი. 10 ტონი მინდოდა რა ეს უყურე რა. მე бенზინით გავმაცალა 10 ტონი. აი ამით გაიცალებდა თვითონ ამოვიდა და бенზინით გავაცალა. მარა, ისა, აი ეს შავები და თვითონ 10 ტონით ბამბით. მე ნაჭერს ავჭეჭყამდი. და შეიძლება რომ ვიფიქრე. გოგო 10 ტონი შევინახე რომ აი ეს წითელი გავიცალო მეთქი აი ეს რაღაცები თვითონ დავინდე რომ 10 ტონით მაგ ხოლმე რა. ჯანი, ჯანი ახლა. როი ისკი გადავარდი. წადი ხარ მოწმესავი და მიჭიქი. სადი ყავი დაბლა? რა თიყავი დაბლა? სადი ყავი დაბლა? წადი დაბლა რა ხარ აქ ხარ? მიდი. აჰა, ზეთებიც გავიცალე. იცი რა მინდა ბანე სანამ წახვალ შევომიტანე ისა. აა ნაჩნიკი. თუ რა თქვია? რა ქვია? სანათი. რუსული. რატო რა? მე რუსული ენა ძალიან მიყვარს. რუსები არ მიყვარს თორე. რუსები როგორ? ნაგლი რუსები. აი გუშინ მაგალითად ნახე, სოციალურ ქსელში თქვენც ნახავდით, მე ჯერ TikTok-ზე ნახე და მე მე გოგო ამით მეცლება. დაინახე. შავები მეცლება. აი იქ დამიდგი და ისე დავჩავთო. ნება. რა ის რესტორანში იყვნენ დედა და ბავშვები, ორი პატარა ბავშვი და დარბოდნენ. აი წერამში. ხო და იმათ უკმაყოფილდა მე ცოლქმარი ალბათ სავარაუდოდ იგი ცოლქმარი ისხდნენ რუსები და ანუ ჩვენ სახლთან არის ახლო და ძალიან ხშირად შევდივართ ხინკლის საჭმელად თუ ამ გოგო თამან ესენი შეწუხდნენ რომ ბავშვები სირგულთ ეხა ხინკლის სახლში რო ყოფილი ვარ და ზოგადად რაღაცა პატარა როცა არის სადღაცას და იქ მშობელიც არის და უბრალოდ ბავშვი დარბის არაფერს არაფუჭებს და ეხლა ყირაზე რო გადადის და უზრდელობს და რაღაცა მაგაზი არ ამაკლაპარაკ მაგაზი მეც მეკეტებ არა რუსი ხო და მაგრამ როცა უბრალოდ დადიან პატარები არიან ბავშვები არიან ერთმანეთს ეთამაშებიან დარბიან მაგაში არ ამაკ პრეტენზია იმიტომ რომ იმ შობელსაც უნდა იმ ბავშვებთან ერთად თუ ერთოვებს სადღაცას უნდა გავიდეს აბა რა ქნას ხო და ანუ წაიყვანეთო და სახში აჭამეთო შეწუხდნენ და ამ გოგომ ისა ქმარს მიწერა თუ რაღაცა რა და ჩაბოვიდა ის დააფარა რო იტყვიან ყველაფერზე. ანუ ახლო ცხოვრობდნენ. და პატარა ბავშვი დაუტოვია მამას. და ცოლი და ორი პატარა შვილი გამოუშვია. ის დავაძინეთო და დავტოვეთო. და დავტოვეო რომ ამათ ეჭამათ ხინკალი мама ამბობს. ანუ იმდენად ნაგლები არიან და იმ ნაგლები კი არა ჩვენი ბრალი, ჩვენი რა, ჩემი რა. აი ხალხის ვისა ვინც მაგის უფლებას აძლევს ვინც შენ შემოგიოლე შენ გენაცვალეთი ხდება და ხდეთ არც მაგაზე მაგ პრობლემა არც ანუ ის არ ამაკ რა რო რუს რო დაინახო და ციხქვეშ გაიგდომარეს ნაგლად რო გიწვევენ და შენივე ქვეყანაში ესენი გაკნინებენ და არ გაძლევენ უფლებას ბავშმა გაიერ გაიმ გამოიაროს და ზოგადად საერთოდ არაერთი შეხვედრიათ ალბათ ცალკე კაფეებში, ცალკე რაღაცა რო თუ არ უნდა არც დაქსოვს გვერდზე და ეგეთი რაღაცეები. ეგენი უნდა მიასიკვდილო. არა ვარ რასისტი და ეგეთი რაღაცეები. მაგრამ ამ ბოლო ხანებში ძალიან თავს გავიდნენ. მაგრამ ეგ არის ჩვენი ბრალი. რამდენმა ქართველმა გამოუშვა ქართველი მდგმური, იმიტომ რომ რუსი ბევრს იხდი და რამდენ ქართველს
გადაუკეტეს ის ბინები, ანუ შევიდნენ და აღარ გამოვიდნენ. რამდენიც გინდა? ნაკვეთებს ყიდულობენ. და აძლევენ. ხო, კაი, ჭირდება ფული. და იხდის ის ვიღაცა, რუსია. რუსი კი არა, ზოგადად არც ერთ ეროვნებას არ უნდა მიყიდო საქართველოში მიწა. იმიტომ რომ აი მიწის იმის გულიზე არაერთი სისხლია დახურილი ადრე ბრძოლებით და ჩვენი ისტორიის იმით, მე მგონი გვაქვს პატარა სწავლება მაინც, რომ რამდენად რის ფასად უჯდებოდათ თითო გოჯი მიწის დაცვა ჩვენ წინაპრებს. და ეხლა ჩვენ თვითონ ვაძლევთ, იმიტომ ფულს გვაძლევენ. რაც უფრო მეც მოგცემენ, უფრო იმაზე მივყიდით. ნახე, როგორი წებოა. ფრჩხილის ქვეშიდან არაფერი არა მაქვს, აი როიტყვი გადავისისხლიან. ზემოდან მაქვს, დარმეცლება. ამას უნდა მაისა მანიკური, გეუბნებით მუქი, შავი რამე. ესეც ხო გავაჭიჭიან. ეხლა ამ ჩემ ქალბატონს ჩავრთავ, მე ესე გავაპრიალო. კუშიკი გავაპრიალე, მაგრამ ისია გზა გადათხილილა. დღეს სხვათა შორის მტვერი არისო, იმიტომ რომ ესე ნაწვივი დანამული იყო და ეს ჰაერში მტვერი არ ამოდიოდა და გუში რომ დავალაგე, დღეს ისევ სუფთად მქონდა. მარტო გამოწმინდე პოლი. აი ეს არის ჩემი სეკრეტ სანტის საჩუქარი და აი მე ვიყენებ იდეალურად ამან დამახატინა მთელი ბოლოს არის საროჭკები. ჩემი გოგოა ეს. ეხაც ხო გქონდეთ ჩვენ სეკრეტ სანტა? ეხლა მარიებობას სეკრეტ აგვისტობა გქონდა და ძალიან ხვალე უნდა გავიკეთო შარფი. განახევთ მაგ შარფს, ჩანთა რომელიც დღეს არ მეკეთა, გუშინ მეკეთა, შავი ჩანთა ესეთ ჯაჭვით და შარფი რომელსაც აუცილებლად ხვალ გავიკეთებ ტაძარში რო წავალ იქ გარდაბანში და იცი რა რა მიყვარს როცა ადამიანი რაღაცას ჩუქნის და ამას ხმარობ. იმიტომ კი არა ხმარობ რომ აი უბრალოდ ერთხელ დაგინახოს და რაღაც აი იმ გულით რომ როგორც გაჩუქა იმ გულითვე რომ ხმარობ ეგ მიყვარს ძალიან მაგრად. და იმიტომ ვამბობ, რომ ადამიანს როცა საჩუქარს ჩუქნი, მინიმალურად მაინც უნდა იცოდე მისი რაღაცა ისეთი რა მოწონს, რა უყვარს, თუ არ ვიცი, მირჩევნია მაგ მომენტში, ან ვკითხო, მკითხვაც არ მიყვარს, მაგრამ მირჩევნია ვაჩქო ფული, გააჩნია სიტუაციას, მდგომარეობას და ვისთვის უკეთ. ხო და იმაგიტო ვამბობ რა, რომ კაია რაღაცა, რომ იცი, ებიდე და აუდგე. ძალიან ყარები შარფი. არ მიყვარდა ხოლმე შარფი. ანუ მქონდა ერთი და მეკეთა სუ მეკეთა ხოლმე ერთი. ეხლა მაქვს ბევრი. ცისფერიცა მაქვს, უყველა არის ნაჩუქრები და ძალიან მიყვარს. აი ცისფერიცა მაქვს, ცოტა სქელი წითელიცა მაქვს. აი ბევრი მაქვს, ბევრი ჭრელებიცა მაქვს, რომელიც ჯერ საერთოდ არ მკეთებია და აი ნახეთ რა საყვარლობა. ოღონდ აი ეს შევინახო სუ ის მეკეთოს და ან ეს მეკეთო სუ და ის შევინახო, არა. აი ესე უნდა ვიხმარო კროგზე ხან ერთი ხან მეორე ხან ის. იმიტომ რომ მთელი გულით არის ნაჩუქარი ყველა. ესე ვიკეთე. ნახეთ რა საყვარლობა და რა ლამაზია. ეს. აი მას გავიკეთე. თან ცირა მომიხდა. მე მოვდი ეს. ნახე როგორ ჭყრიალებს. ბავშვობაში ჩემი მეზობელი იყო ხოლმე. ერქვა ანეტა ბაბო. ძალიან მიყვარდა. და გახსოვთ, ეხლა ეგეთი ბაბუშკები აღარ არიან. შავი სამით მოსახვევით. შავი ტანსაცმლით, გამხდრები, ესეთები აღარ არიან. არიან, მაგრამ აღარ არიან. ანუ იმას აკამდებ აღარ აღწევს ხალხი. და ეს მქონდა ჩარჩენილი, როგორ ეფარა თავზე. ანეტა ბაბუს. ამას ავიწევ.
თმებ მას შემიშალოს იმ ადამიანს საერთოდ არე ჰქონდა არც ვიცი იმ ადამიანს თმა როგორი ჰქონდა ან რა ქვია რა როგორ ჰქონდა შეკრული რაღაც იმიტომ იმის თავიდან მე არ მინახია მოხსნილი მოსახვევი და ერთხელ ვკითხე რომ ანტა ბაბო მეთქი მაჩვენე როგორ ისე ლამაზად ეკეთა მოსახვევი რომ დამაინტერესა რომ როგორ იკეთებ მეთქი ну ისო პატარა 4 კუთხედი იყო და 3 კუთხედად ქონდა გადააკეცილი მაგრამ მსგავსად განახე აი ეს მომწონდა ხოლმე ყველაზე ძალიან რომ ეს ესე ეკეთა აი ოღონდეს ქონდა აი ბოლომდე მინდა რომ იგი გავიკეთო ანუ ეს ხრო იყო პატარა ეს იყო აქეთ შეგდებული ხოლმე აი აქედან აქ არა ხა ეს ძალიან დიდია და არ გამოდის აი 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 ვიცა აი და აი ამდაგვარად და იცი ხა მაგას გავისწორებ ვერ ვიკეთებ ანეთა ბაბოს უფრო მაგრად მაგრად ეკეთა ხოლმე ერთი წუთ მასწავლა მე პატარა მოსახვეზე ვცდი მახსოვს აქედან ეს პატარა კუთხე რო ქონდა მას აწევდა იქ დაფედა ფენდა ამ კუთხეს და ამას ჩამოიტანდა ხოლმე აი ესე გადაგრეხავდა გადაგრეხავდა აი ქვემოდან ამოიტანდა ხოლმე და აი აქ ქონდა ლამაზად ძალიან ანუ სად ქონდა შეკრული ვერ შეატყო და ეგე მასწავლა და ეს უკან ისა ქონდა ხოლმე პატარა ისა ბოლო ამ მოსახვევის გადმოფარება აი ზედი ანეტა ბაბო მახსოვს მე ავედი ხში მანიკურს წავის მე სადას წავის მე რაღაცა არ მინდა ეს წითელი ჭურიალა მაინდა მაინდა და მაინც ვა გავანათები ტაძარში ესე და ხოლმე ფიქრობ რომ ჩავრთავ ინტერნეტს მაგრამ ნახოთ დღეს მაგალითად თბილისში სადაც გავიარე და სადაც ანუ სიტყვაზე ცოტა ხანი გავჩერდი გვერდზე მდგომის ინტერნეტებს ვიჭერდი და შეგადაშე გუნახულობდი ვიდეომ კი მაინც ვერ მოასწრუა თვითონ სანამ სახში არ მოველი კრიშის ვიდეო მაგრამ რაღაცებს ნახულობდი რა წავედი ახლა აბა ჰიდა აბა ხო დროებით